წარმატებული მოსწავლეების დაჯილდოება გაიმართა 12 თებერვალს მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული შენობის სააქტო დარბაზში. მათთვის საჩუქრად გადასაცემი მხატვრული ლიტერატურა საკრებულომ და გამგეობამ საგანგებოდ წინასწარ შეიძინა. აღნიშნული სამახსოვრო საჩუქრები დიპლომთან ერთად 9 ოქროსა და 10 ვერცხლის მედალოსთან ერთად იმ მოსწავლეებსაც გადაეცათ, რომლებმაც სასწავლო საგნობრივ ოლიმპიადაში გარკვეული შედეგები მიიღეს. მათთან ერთად დაჯილდოვდნენ ასევე 100%-იანი გრანტის მფლობელებიც. სამახსოვრო სიგელები ამ დღეს ყველა წარმატებული მოსწავლის მშობელმაც მიიღო. სიგელები გადაეცათ საჯარო სკოლის დირექტორებსაც. საჩუქრები მოსწავლეებს, მათ მშობლებსა და სკოლის ხელმძღვანელებს ტრიბუნის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაბიძემ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოთა წარმომადგენლებთან და საგანმანათლებლო რესურსცენტრის ხელმძღვანელთან ერთად გადასცა. Მე მინდა ყველა მათგანს მიულოცო ეს წელი. განათლების სამინისტრო აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ რაც შეიძლება უფრო მეტი პრივილეგია ჰქონდეთ იმ ადამიანებს, რომლებიც არიან სწავლას მოწყურებული, განსაკუთრებით მაღალმთიანი რეგიონიდან ჩასულ ადამიანებს და ცი ყველაფერი საუკეთესო მინდა მე მათ ვუსურვო. აქ ჩვენ დღეს ნახეთ მომავალი ექიმები, მომავალი პედაგოგები, მომავალი დეპუტატები, მომავალი მშენებლები და მე სწორედ ამ ადამიანების იმედი მაქვს, რომ ისინი ისეთ ტყიბულში ცხოვრებენ, რომელზეც ყველა ჩვენთაგანი ვოცნებობთ. 19 მედალი გვაქვს, მათ შორის 9 არის ოქროსი, 10 ვერცხლის. ასევე დავაჯილდოვეთ ტურებში გამარჯვებული ბავშვები, მიულოცეთ მათ, დავასაჩუქრეთ წიგნები და უსურეთ წარმატებები. ეს არის ყველაზე კარგი, რაც შეიძლება ხელისუფლებამ გააკეთოს, როცა სწავლას, შრომას ჯეროვანი ყურადღება ექცევა და ფასდება შესაბამისად. ჩვენ მუნიციპალიტეტმა გადავწყვიტეთ, რომ ეს გამოგვეხატა რაღაც მცირე საჩუქრით და ეს საჩუქარი შემიძინეთ სახელმწიფოებრივი გამოცემლებებიდან და ეს სახელმწიფოებრივი, მაგალითად ფრანსუა რაბლესსა და ჩვენი მინისტრის გურამოდი შარიას წიგნები გადავიცეთ საჩუქრად ამ მოსწავლეებს. გარკვეულწილად ეს იყო ძალიან ლამაზი დღესასწაული, ძალიან ლამაზი სეიმი ჩვენი წყიმულებისთვის, იმიტომ რომ ყურადღება მომავალი თაობის მიმართ ეს რაც მაგათ ფასდება და ადგილად დაფასდება. ეს არის სიმბოლური და ღირებული იმდენად, რამდენადაც ჩვენ გარკვეული წლების შემდეგ არ ვიქნებით ამ თანამდებობებზე, მაგრამ მათ ექნებათ ეს მოსაგონებლად და გასახსენებლად. შეუძლიათ იამაყონ თავიანთი ამ პერიოდში გაკეთებული საქმით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მოსწავლეებს დაუფასოთ ეს, რადგან მათში გაიზრდება მოტივაცია, იმიტომ რომ მათ რაც შეძლეს გააკეთეს. დანარჩენს ჩვენზეა დამოკიდებული, რომ შევხედოთ, დავინახოთ, მიულოცოთ და ბავშვებში ჩამოყალიბდეს. იცნობა თუ კი ის რაიმეს გააკეთებს, ეს იქნება დანახული და მათ კარიერული ზრდისთვის ამისთვის ექნებათ ნამდვილად საშუალება, რომ იფიქრონ ამ საკითხზე. ძალიან აღელვებული ვარ, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ არ არის ისეთი საჩუქარი, რომ რომელსაც ყოველ დღე ვიღებ. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მინდა გადავხადო განათლების სამინისტროს, ყველა იმ ადამიანს, რომელმაც დააფასა ჩვენი შრომა, შემდეგ აუცილებლად ჩემ სკოლას და ყველა პედაგოგს, რომელსაც ჩემ წარმატებაში აქვს წვლილი და აუცილებლად გამოვყოფ ჩემ ოჯახს და მშობლებს, რომელთა თანადგომის გარეშე ნამდვილად არავინ არ ვიქნებოდი. უღრმესი მადლობა ყველა ადამიანს. მინდა მადლობა გადავხადო ჩემს მასწავლებლებს, პირველი სკოლის მასწავლებლებს, რომლებმაც ასე დიდი შრომა ჩადეს ჩვენში მოსწავლეებში და ნამდვილად ჩემი წარმატება მათ დიდ დამსახურება არის. აგრეთვე ჩემ მშობლებს მინდა მადლობა გადავუხადოთ, რომ ნამდვილად კაპიტალი ჩადეს ჩემში და მე ვეცდები, რომ მათი იმედები ნამდვილად გავამართლო. ტრიბულის მაჟორიტარმა მუნიციპალიტეტის წარმატებულ მოსწავლეებს უმაღლესი განათლების მიღების შემდეგ მშობლიურ ქალაქში დაბრუნება უსურვა. წარმატებები უსურვეს მათ ასევე მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ და გამგებელმა. საჩუქრები ამ დღეს მუნიციპალიტეტის მასშტაბით სულ 59-მა მოსწავლემ მიიღო.